საპროტესტო აქცია ჩოხატაურში კოალიცია ქართული ოცნების წევრები გამგეობის შენობის წინ შეიტრებდნენ და გამგებელ ლელა იმედაშვილისგან ბახმაროში მომხდარ ინციდენტზე განმარტება მოითხოვეს. არც ის მონაწილეებმა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებისგან პასუხი ვერ მიიღეს. გამგებელთან შეხვედრა ვერც მეცხრე არხის ჩოხატაურის ბიურომ შეძლო. შეგახსენებთ ბახმაროში 19 აგვისტოს გამართულ დღესასწაულზე ქართული ოცნების წევრები არ შეუშვეს. Ახმოში მორჩა მოხდა ფაქტი საქართველოს კონსტიტუციის დარღვევა რომელიც 22 მუხლის ეს არის გადაადგილების თავისუფლება ჩვენივე ქვეყანაში ჩვენ არ გვანძლებელ გადაადგილების თავისუფლებას და ხდება ადამიანების გამორჩევა პოლიტიკური ნიშნით რაც კიდევ ერთი მუხლი არის საქართველოს კონსტიტუციაში ამის დარღვევაცაა საკაშვილი არის შიშარა ადამიანი და ეშინია რამოდენიმე ათეული ადამიანის სიმართლის ეშინია აქ არ არის რაოდენობაზე საუბარი იქ ვინც ბახმაროში იყო თუ საკაშვილს გონია მისი აყვანილი ადამიანებიდანაც რომლებსაც ძალიან ის ნუ მეტყობა ადგილობრივი და დაბადებული და გაზრდილი ვარ თავისაც უყურებდი აი იქედან დაახლოებით 9 ზე მეტი მისი მხარდაჭერი არ არის